ახალი გამგებლის დანიშვნასთან დაკავშირებით თელაველების უმრავლესობა ადგილობრივ თვითმართველობაში განხორციელებულ საკადრო ცვლილებას დადებითად აბასებს. მათი დიდი ნაწილი ქალაქის ხელმძღვანელისგან პირველ რიგში სოციალური საკითხების დასუფთავების, წყლის და ტრანსპორტის პრობლემების მოგვარებას ითხოვს. ჯერ ერთი ძალიან სასიხარულოა, რომ ისეთი ადამიანი გავიდა, როგორიც ბატონი ზურაბია. ჩვენ თელავს ძალიან გაგვიხარდა და პირველ რიგში სოციალური პრობლემები და იმედია, რომ ბატონი ზურაბი ამას ძალიან კარგად გაართმევს თავს. წყალი რო იყოს 24 საათიანი ძალიან კარგი იქნება. წყალი პრობლემაა. ნაგავიც ახლა ქუჩებია ცოტა მისახედი რეაბილიტაციის შემდეგ. მისახედია ქუჩები. კარგი იქნებოდა ტრანსპორტი სტუდენტებისთვის. ხალხისთვის ავტობუს საზოგადოებრივ ის განმავლობაშიც რო გადიოდეს უბრალოდ მახარხმა რა დააშავა კარგი იქნებოდა პანდუსები ინვალიდებისთვის ველობილიკები კარგია მაგრამ პანდუსებიც რო იყოს ჯობია მე მგონია წყალი და ტრანსპორტი აი ყადორზე უკვე ერთი თვია ნაგავი არ გაუტანიათ ხალხი აღროლდა იქაურობა